ერთიანეროვნულ გამოცდებში უნარების შედეგები ცნობილია. უმაღლესი შეფასება 80 ქულა არ დაფიქსირებულა. 79 ქულა კი ორმა აბიტურიენტმა ანუკი გოცაძემ და ნუცა ცირეკიძემ მოიპოვეს. 78 ქულის მფლობელი გიორგი აბულაძე გახდა. იგი ქუთაისის ანდრია რაზმაძის სახელობის ნომერ 41 ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის კურსდამთავრებულია. წარმატებული აბიტურიენტი მიიჩნევს, რომ გამოცდა საშუალო სირთულის იყო და დროის მართვა მთავარ გამოწვევას წარმოადგენდა. ველოდი დაახლოებით 75 ქულაზე მეც ველოდი, სიმართლე გითხრათ. სირთულეს რაც შეეხება, ანუ საშუალო ზრდული. უბრალოდ დროის მომენტი იყო გასათვალისწინებელი და რა ვიცი, ვინც ამ კომპონენტს ყურადღება მიაქცია, შესაბამისად კარგად დაწერდა. ამდენ ჩამატევადი იყო ამ შედეგზე გასვლა? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ძალისხმევა დამჭირდა და დასჭირდა ჩემს მასწავლებელს მაგდა პაპიძეს, რომელიც საუკეთესოა ჩემთვის და ძალიან დიდად მადლობელი ვარ მისი.